ხობია? კი. ხობი. უფრო სწორედ ხობის მუნიციპალიტეტის სოფელი საჯიჯაო. არკადი ზარანდია საჯიჯაოდან. გიორგი ბერულავა. ბატონ გიორგი. ჩვენ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში რომში მოღვაწეობდა სახელგანთქმული პოეტი ვალერიუს მარციალუსი. იგივე მარციალი. გსმენიათ ასეთის შესახებ? სმენია ბატონო წამყვანო, მაგრამ წაკითხული მისიც ნაწარმოებები უნდა ჩემ და სარწმუნოთ ვაღიარო არა მაქვს. ნუ მე გეტყვით, ყველაზე ცნობილი მისი თხზულებაა ეპიგრამატონ ლიბრი. ანუ ეპიგრამების წიგნი და ეპიგრამებს იგი ხან ვისი სახელი წერდა და ხან ვისი. ყურადღება. მარციალის ეპიგრამა ორიგინალში. შეგიძლიათ არ ჩაიწეროთ, გამოისახება ეკრანზე. Argoa primum sum transportata carina ante mihi notum nil nisi phasis erat. იდეა. დაახლოებით თარგმანი ლათინურიდან. ბერძნულ ხომალდით მომიყვანეს მე აქ პირველად, წინათ ფაზისის გარდა მე არაფერი ვიცოდი. ყურადღება შეკითხვა. დაასახელეთ მარციალთან ამ ეპიგრამის ავტორი. დრო. ევრიპიდე, ჯება რა მედეა? მარციალთან ერთად. ერთად. მარციალთან ერთად. მაშინ ევრიპიდე იქნება, კი. ხო და ევრიპიდე ეს რა თქმივია რა. არა, ხო, მარციალთან, მარციალის წიგნში ამ ეპიგრამის ავტორი. მაშინ მედეა რა. ვინ არის ამ ეპიგრამის ავტორი? ხალხო, ძალიან მარტივად ხო არ ჩანს ეს? არ ხო, მაგას ვფიქრობ მეტი მარტივია. ვაიმე, ოქროს ვერძი ხო არ ამბობს თვითონ? რატო არა? სასაცილოდ რა. მომიყვანეს მე აქ პირველად წინა ფაზისის გარდა მე არაფერი ვიცოდი. ხო და რაღაცა ნუ ეხლა კარგი შეიძლება ოქროს ვერძი იყოს. არა, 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 არ იმსჯელოთ ეხლა ამაზე. არ იმსჯელოთ ეხლა ამაზე. არა, არა, გამორიცხოთ ესე იგი. კაი, ასე ადვილი. მე აქ წინათ ფაზისის გარდა მე არაფერი ვიცოდი ხა აბსირტეა ვითომ მაგის აა აბსირტე მოკლეს რა ჩამოიყვანეს. კიდევ ვინ ბატონო დავით, კაცი კაცი, იღებთ დამატებით წუთს, მე გირჩევთ აიღოთ. კლუბის დახმარებას ვერ აიღებთ ფრეა. ვიცი. ავიღებთ, ავიღებთ. დამატებით წუთი წავიდა. მოდი მშოდა არა, ესე იგი სწორი პასუხი არ ყოფილა. რა ვიცი ახლა გავიარებ შეიძლება. წელთაღრიცხვის პირველი საუკუნეა ხალხო. ვალერიუს ვალერიუს მარციალ პირველ საუკუნეში ვინ იყო კიდე რომში ჩასული ფარსმანი რომელ საუკუნეში ის ხო არ არის კაცო იგი მერე მჭერმეტყველების ის რო დაარსა კაცო ფარსმანძველი, მაგრამ არა. ფარსმანძველი არის მესამე მესამე არა, არა. მჭერმეტყველების სკოლა ვინ დაარსა? მე მერე აქეთ ხო დაავარსა ვიღაცა მჭერმეტყველების. რა ერქვა ბიჭო იმაში ფოთში რო იყო მამაშვილი ისინი რა ქვია ძმები მამაშვილი იყო ჩიესო ჩასვაო ფაზისა და სწავლობდნენ აკადემიაში მე რო გამოგზავნა შვილი? არა, არა იმ სახელი არ მაქვს. ხალხო ძალიან შორს ხო არ მივდივარ? ძალიან შორს მიდიხარ. ფაზისის გარდა მე არაფერი მომიყვანეს მე აქ პირველად. რატო ბერძნულ? აი რა. დრო. არ ცოდა ხა მედია ფაზისის გარდა არაფერი. დრო ამოიწურა ბატონ დავით. ვინ უპასუხებს? სწრაფად, სწრაფად. ბესო გლილუაში მაქვს. ბატონო ბესო. მაშინ დაასახელეთ მარციალთან ამ ეპიგრამის ავტორი. შევმხედეთ მე. სწრაფად. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეს იყოს მედეა. მედეა. მე მიყურეთ, ნუ უყურებთ დარბაზს. სტუდიაში ნუ იყურებთ. რატომ მედეა? იმიტომ რომ არგონავტების გემით მედეა ჩაიყვანეს არგო. არგოა, ხო? არგონავტების გემით მედეა ჩაიყვანეს. მიღებულია მედეა, ყურადღება, სწორი პასუხია. ბატონო ბესო, მე არ მიკითხია ვინ? მიკითხია. არგო იყო. დაასახელეთ მარციალთან ამ ეპიგრამის ავტორი. შეიძლება ყოფილიყო რა? ოქროს ვერძი რომელი ქალაქიდან ჩაიყვანეს? ფაზის. ხო ხობი. ხო მარა. მთელ მსოფლიოში. ვაიმე! ფაზან. ფაზან, il fagiano იტალიურად. მოდის სიტყვიდან ფაზისი. საუბარი იყო ხოხობზე ეს არის ხოხობის სიტყვები მარციალთან. მარციალმა ეს ეპიგრამა ათქმევინა ხოხობს. ფრინველს, რომელიც საქართველოდან გავრცელდა მთელ მსოფლიოში.